Tatahnis and Chakus Guirab Tan Central Gzaze Batumis Monaco Zemezari Chamus, Chamusumamitis, Masam Gzaze Mimavalim Subuki Automobili Daziana. Shemtoshe the Gadam Zolia Dashawabula, less informatia at Gildang Sebis, Department is Tauj Domareva, Japan Shuli Zemogotsvis, Patanovaja Matlobar and Gortovit, Rogori Akla Vitarebad Gilz, Dashaw the Tuara in Mametra Shedekat. Როგორც აღნიშნეთ, ნამდვილად სუბუქი ავტომანქანა მოყვა მეტროში, თუმცა დაზიანება არავის არ მიუღია, იგი უმნებლად იქნა გამოყვანილი. Დაახლოებით 30000 მეტრამდე მოცულობის მისის მასა არის ჩამოსული, რამაც ამჯერად ლენად დაკეტა გზის დავალი ნაწილი. Თუმცა, როგორც ასე ვთქვით, მობილიზებული ტექნიკა ადგილზეა, გაწმენდითი სამუშაოები პრაქტიკულად უკვე დაიწყო და ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ შევძლებთ ქრის დავალი ნაწილის გაწმენდა. Და რამდენი დრო დაჭირდება სავარაუდოდ მძღოლებისთვის, რომ გავცელოთ ინფორმაცია? Ზუსტად რთულია, ერთი ამ მოძრაობა შეფერხებ შეწყვეტილი არ არის, ბათუმის მიმართულებით ნაიდან ასაქცევი გზით ხდება, ანუ გვირაბის ასაქცევი გზით მოძრაობა ამ კუთხით, სასროთა შეწყვეტილი არ გვაქვს მოძრაობა და შეიძლება რამდენხანში იქნება კონკრეტულად საათების რთულია, თუმცა ძალიან მალე შევძლებთ ჩვენ გაწმენდას და მოძრაობის აღდგენას. ბატონებაჟო, რომ დავაზუსტო, ანუ სრულად ჩაკეტილი გზა არ არის? კი, ამ თუთას სრულად არის ეს მონაკვეთი, თუმცა შემოვლითი გზა ჩაქვის პირას აქვს და შემოვლითი გზით თავისუფლად ნებისმიერ სატრანსპორტო საშუალებას შეუძლია გადაადგილდეს ყოველგვარი შეფერხების გარეშე. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში ჩვენს კითხვებს პასუხობდა საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე ვაჟა ფანჩულიძე.